მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც დაგპირდით, საჭადრაკო ამბები დაბრუნდა 8 აგვისტოს მედია მიმოხილვით. და ჩვენ ეს ერთგულ მაყურებელმა იცის, მაგრამ იცითაც მინდა რომ შეგახსენოთ, რომ ეს მედია მიმოხილვა ითვალისწინებს მას, რომ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სოციალურ ქსელებში მოჭადრაკეების ყოველდღიურ აქტივობებს და გვინდა რომ შემდეგ ეს ყველაფერი გაგაცნოთ თქვენ. ამ შემთხვევაში ჩვენი დღევანდელი 8 აგვისტოს მედია მიმოხილვის პირველი პოსტ სტუმარი გახლავთ ბათუმის ჭადრაკის ფედერაციის, უფრო სწორად აჭარის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტის სალომე მელიას Facebook პოსტი, რომელიც შეეხება ეს შემდეგ თემას. ბეშუმი 2019 შუამთობის დღესასწაულზე საჭადრაკო ზეიმი მოეწყო და ტურნირის გამარჯვებული გახდა თენგიზ დიდმანიძე, მეორე ადგილზე გავიდა თემურ მარკოიძე, მესამე კი ცანგული აბულაძემ დაიკავა. ასევე ჩატარდა ერთდროული თამაშის სეანსი, აი ახლა ვხედავთ სალომეს საერთაშორისო დიდოსტატთან ითამაშეს მოჭადრაკეებმა და ერთდროული თამაშის სეანსში მხოლოდ აჩიკო აბულაძემ ესე გაიმარჯვა ჭიდილს ყველაზე დიდხანს უკაცრავად, ყველაზე დიდხანს გაუძლო გამარჯვება სალომემ, არავის არ დაუთმო. მინდა ჩემი კომპლიმენტები ვუთხრა სალომეს, ის არაჩვეულებრივი პრეზიდენტია და ძალიან კარგად უძღვება თავის საქმეს და წარმატებები ვუსურო დიდი. რაც შეეხება ხედავთ ეკრანზე მოხუცებულ მამაკაც, აჭარელ მამაკაც, რომელიც ამ ფესტივალის ფარგლებში იღებს მონაწილეობას. რაც შეეხება უკვე მცხვეთის სიახლეებს, სუზან პოლგარი საკმაოდ გვანებიურებს სხვადასხვა პოსტებით და ახლა ვხედავთ, რომ ის ლიტვაში, ლატვიაში ისვენებს, კერძოდ ქალაქ რიგაში, ატარებს თავის შვებულებას და არ დადეგებს. ძალიან მომწონს ეგ ფოტო, მინდა გითხრათ და ეს ჩემი ფავორიტი, ერთ-ერთი ფავორიტი წვილია საჭადრაკო სამყაროში, ანიშგირი და სოფიკო გურამიშვილი და პატარა დანიელს ასწავლიან თამაშს, მაგრამ სოფოს სულ სხვანაირად წერს ამ შემთხვევაში პოსტს, რომ ანიშგირი მინდა გითხრათ, რომ მეცადინეობს ენდშპილს, თუ როგორ ითამაშოს უკეთ ენდშპილს და ამ შემთხვევაში გულისხმობს პატარა დენიელს, რომელიც მასტერ კლასს უტარებს ჯერ დედას და ალბათ შემდეგ ამ შემთხვევაში მამაც სწავლობს ამ ყველაფრისგან. ეს ჩატრაკო დედოფალმა, ჩეს ქვინმა, ალექსანდრა კოსტინოკმა დადო ესეთი სტორი ინსტაგრამზე, სადაც ჩანს თავის მეუღლესთან ერთად გადაღებული ფოტო წლების შემდეგ, როგორი ისევ ესეთი სიყვარულის ხიდზე ხვდებიან ერთმანეთს და ფოტო რამოდენიმე წლის განსხვავებით არის გადაღებული. სერგეი კარიაკინი საკმაოდ აქტიურია ინსტაგრამის ქსელში და ის ამჯერად მოგვესალმება ნიუ-იორკიდან და გვამცნობს, რომ მან ინტერვიუ მისცა ერთ-ერთ ყველაზე დიდ გაზეთს და დიდ მადლობას უხდის WSJ-ის გამომცემლობას, რომ მისცა საშუალება, რომ ამხელა გამომცემლობაში ქონოდა ინტერვიუ და ის წერს და აღნიშნავს, რომ ამერიკაში ყველა კითხულობს გაზეთს დღე-ღამის ნებისმიერ დროს, განსაკუთრებით დილით ყავასთან, შემდეგ საქმიანი სადილის დროს, ვახშმის დროსაც და შესაბამისად მისი ინტერვიუც არ იქნება უყურადღებოდ დატოვებული ამერიკელი მოსახლეობისთვის, თუ როგორ უნდა განავითარონ და ხელი შეუწყონ ჭადრაკის განვითარებას. და ბოლოს ვასრულებთ საქართველოს ნაკრების, ქალთა ნაკრების პირველი დაფის ნანა ძაგნიძის ფოტოთ. როგორც ვიცით, ლოპოტაზე იმყოფება საქართველოს ქალთა ნაკრების შეკრება არის და ფოტო სწორედ აქედან, კაჭრეთიდან, კახეთიდან გვიზიარებს ნანა. წარმატებები ვუსუროთ საქართველოს ქალთა ნაკრებს. ეს იყო დღევანდელი მედია მიმოხილვა. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით მედია მიმოხილვით. დარჩით ჩვენთან და ითამაშეთ ჭადრაკი.